ეხა ხო ძირითადად რა არის ლაპარაკი, რომ აი სულ რომ აი რაღაცა ისევ ნაცები, რა დროს ნაცებია და რაღა დროს ისე ვთქვათ ის არის და დამთავრდა ეგ როდის იყო, მაგიტომაც გაიმარჯვა ბიძინავ რომ ეს ნაცები და ეხა ხო უნდა ნაცებთან ბრძოლა ეს არ არის. მინდა კიდევ ერთხელ ავხსნა რა და დათო შენც მინდა რომ გაიგო ეს ამბავი, რომ როგორ ვფიქრობ ამ სიტუაციას, ეს არ არის ნაცებთან ბრძოლა, ეს არის იმ თავიდან არასამთავრობო ორგანიზაციებთან ბრძოლა. ეს არის ნაცებია ყველაიან, ამაში არის მოხარშული სულ ყველა რა. NGO-ებთან ბრძოლა არის ეს კონკრეტულად, რომლებიც გვაწვევიან ამდენი ხანია ფაქტიურად 20 წლის განმავლობაში და უნდათ ჩვენი ქვეყნის წაღება, როგორც ჰქონდათ წაღებული იმ 9 წლის განმავლობაში. NGO არა სამთავრობო ორგანიზაცია, ესე იგი ქართულად ASO. ხო, ეგრე არ გამოდის? ასოებთან ვიბრძვით რა. ეგ არის ყველაფერი რა. ხო და რა. არავით არის ნაცებთან ბრძოლა ეს არ არის, ასოებთან მიდის ბრძოლა და ამ ასოებს ვიგერიებთ ასე თუ ისე და მოვიგერიებთ კიდევაც რა.